მიერი დგან ეძებდა ჟამსა მარჯვესა, რათა მისცეს იგი მათ. მარჯვე ჟამი, საინტერესოა. ჩვენ დრო გვეძლევა იმისათვის, რომ ყოველ წამს ღმერთს ვეძებდეთ. ამიტომაც ვამბობთ არც ერთი წამი ქრისტეს გარეშე. და ამ დროს ადამიანი იყენებს ძალიან ხშირად დროს არა იმისათვის, რომ ქრისტე ეძებოს, არამედ სათავისოდ გამოიყენოს. საკუთარი ანგარებისათვის. რომელიც აუცილებლად ღმერთისგან შორს მყოფმა უნდა განახორციელოს, იმიტომ რომ ღმერთთან ერთად შენი ანგარები, შენი ეგოიზმი, შენი სიამაყე, სამპარტავნების ღალატის რეალიზებას ვერ ახდენ. აუცილებლად უნდა ღმერთი მოიცილო შენი გულიდან, რომ შენ შეძლო შენი უკეთური ნების აღსრულება. და აი ადამიანი ხშირად აი ამ მამის მაგალიძე, იუდას მაგალიძე, სწორედ ასეთ მარჯვე წუთებს წამებს ეძებს. რომ ქრისტეს გარეშე როგორმე აღასრულოს თავისი უკეთური ნება. თუმცა ხშირ შემთხვევაში მთლიანად აი ამ უკეთური ნებით აღსებული არა ჩვენი ცხოვრება, ჩვენთვის სუ მარჯვე ჟამია ქრისტეს გარეშე. აი ეს არის იუდას მდგომარეობა, რომელიც თითოეულ ჩვენგანში არსებობს და ეს რომ არ იყოს ჩვენში, ვეცადოთ რომ არ გვინდოდეს მარჯვე ჟამი საკუთარი ეგოიზმის ანგარების რეალიზებისათვის. ყოველთვის ქრისტესთან ყოფნა გვინდოდეს. აი ამ დედაკაცივით მზაობა გქონდეს, რომ მთლიანად გავიღოთ ყველაფერი იმისთვის, რომელიც მას არ ჭირდება, მაგრამ მე კი სიცოცხლეს მანიჭებს.